ბაუდენტალი, ასე ჰქვია თანამედროვე სტომატოლოგიურ კლინიკას, რომელიც საერთაშორისო უნივერსიტეტ ბაუს ბაზაზე გაიხსნა. პროექტი უნივერსიტეტის კლინიკური და საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის ახალი ეტაპია. ის სტუდენტებისთვის პრაქტიკულ სწავლებასა და პაციენტებისთვის ხარისხიან სტომატოლოგიურ მომსახურებას ერთ სივრცეში გააერთიანებს. ბაუს საერთაშორისო უნივერსიტეტი ბათუმში იქნება არა მხოლოდ სტუდენტების სწავლებისთვის, არამედ მათ შორის პაციენტებზეც ორიენტირებული, თუმცა რა თქმა უნდა უნივერსიტეტისთვის უპირველესია, რომ თავის კლინიკაში სტუდენტების მისცემს პრაქტიკულ ცოდნასაც და თან გამოცდილება ექნება საუკეთესო ლექტორებთან და თავის თეორიულ ცოდნას უკვე პრაქტიკულადაც დაადასტურებს, რამდენად კარგად აქვს ათვისებული ეს ყოველივე. კლინიკის ოფიციალურ გახსნას სამედიცინო სფეროს წამყვანი სპეციალისტები დაესწრნენ. მათი შეფასებით, მსგავსი საუნივერსიტეტო კლინიკები მნიშვნელოვან როლს ასრულებენ როგორც მოსახლეობისთვის ხარისხიანი სტომატოლოგიური მომსახურეობის ხელმისაწვდომობის გაზრდაში, ისე რეგიონში პრაქტიკაზე დაფუძნებული განათლების ახალ სტანდარტზე აყვანაში. სივრცე აღჭურვილია თანამედროვე სტომატოლოგიური დანადგარებით, საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი სასტერილიზაციო ბლოკითა და ციფრული რენტგენო-დიაგნოსტიკის სისტემით. სტუდენტები სწავლების პროცესში დააკვირდებიან მკურნალობის მიმდინარეობას, გაეცნობიან სხვადასხვა სირთულის კლინიკურ შემთხვევებს და გამოცდილი ექიმების ზედამხედველობით თავადაც შეასრულებენ მინი-ინვაზიურ სტომატოლოგიურ მანიპულაციებს. Öncelikle şunu söyleyeyim. ბაუ გლობალი წარმოადგენს მსოფლიოში ერთ-ერთ ფართო საერთაშორისო საგანმანათლებლო ქსელს, რომელიც აერთიანებს უნივერსიტეტებს სტამბოლში, ბერლინში, ვაშინგტონში, კვიპროსა და ბათუმში. ბათუმში საგანმანათლებლო საქმიანობა 14 წლის წინ მედიცინისა და სტომატოლოგიის ფაკულტეტების გახსნით დავიწყეთ. დღეს ჩვენი აქ ყოფნის მიზანია ბაუდენტალის საუნივერსიტეტო სტომატოლოგიური კლინიკის ოფიციალური გახსნა. კლინიკა აღიჭურვა უმაღლესი დონის თანამედროვე ტექნოლოგიებით. უმნიშვნელოვანესია, რომ ამ ტექნოლოგიებს იყენებდეს მაღალკვალიფიციური და გამოცდილი აკადემიური პერსონალი. სტამბოლში ფუნქციონირებს სტომატოლოგიის ფაკულტეტი და საუნივერსიტეტო კლინიკა, სადაც საერთაშორისო გამოცდილების მქონე პროფესორები და სპეციალისტები არიან წარმოდგენილნი. ჩვენი სურვილია, რომ ისინი პერიოდულად ჩამოვიდნენ ბათუმში და მონაწილეობა მიიღონ განსაკუთრებით რთული კლინიკური შემთხვევების მართვასა და მკურნალობაში. თუ შევძლებთ, რომ ეს კლინიკა მიმზიდველ ცენტრად ვაქციოთ, როგორც რეგიონის მოსახლეობისთვის, ისე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული პაციენტებისთვის, ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება სამედიცინო ტურიზმის განვითარების თვალსაზრისითაც. ბაუდენტალის განვითარება სამომავლოდაც გაგრძელდება. ახალი სერვისების დამატებასთან ერთად კლინიკა სტუდენტებისთვის კიდევ უფრო ფართო პრაქტიკულ შესაძლებლობებს შექმნის პაციენტებს კი თანამედროვე სტანდარტების შესაბამის სტომატოლოგიურ მომსახურებას შესთავაზებს.